ქართული საგუნდო მუსიკის განვითარების, საგუნდო საშემსრულებლო ტრადიციების შენარჩუნებისა და მსმენელისთვის საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მოღვაწე გუნდების შემოქმედების გაცნობის მიზნით უკვე მეცხრეჯერ თბილისის საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი იმართება. 14 მაისის ჩათვლით კონცერტები, როგორც თბილისის სხვადასხვა საკონცერტო, ასევე ექსპერიმენტულ სივრცეებში გაიმართება. წელს ფესტივალის პროგრამაში წარმოდგენილი სულ 11 კონცერტი იქნება, რომლებში მონაწილეობას როგორც ადგილობრივი, ასევე მოწვეული გუნდები მიიღებენ გერმანიიდან, ლიტვიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და აზერბაიჯანიდან. დღეს ბედნიერი დღე მაქვს, იმიტომ რომ მთელი წლის განმავლობაში ემზადებით ამ დღისთვის. ეს საკმაოდ რთული პროცესია. ბედნიერი დღეა ჩემი ქართველი მომღერლებისთვის, რომლებიც რეგიონებში მუშაობენ და უღალავენ. თბილისისთვის, არაჩვეულებრივი გუნდები ყავს, კონსერვატორიის სტუდენტებისთვის. ეგ მთვარე ზეიმია გაზაფხულის საგუნდო მუსიკის ფესტივალი. ახალგაზრდული გუნდი თუ თარჩევა უკვე მეექვსე წელია იღებს მონაწილეობას თბილისის საგუნდო მუსიკის ფესტივალზე. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, იმიტომ რომ ესეთი პატარა ქალაქიდან, როგორიც რუსთავი არის, ესეთი ახალგაზრდების კოლექტივი იღებს ყოველწლიურად მონაწილეობას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და გუნდისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ყოველ წელს ვმუშაობთ, რომ განვაახლოთ რეპერტუარი, გავიზარდოთ მუსიკალურად. ფესტივალი ყოველწლიურია. 9 წლის განმავლობაში კი მსმენელმა 50-მდე გუნდს მოუსმინა, მათ შორის 15 უცხოურს. ამ დროის განმავლობაში კი მართლაც გაიზარდა საგუნდო მუსიკის მსმენელის აქტივობა, რაც უდიდესი სტიმულია მოქმედი გუნდებისთვის. აქვე კი გეტყვით, რომ თბილისის საგუნდო მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი 2011 წელს თბილისის მერიის ინიციატივით დაფუძნდა და წელს 14 მაისის ჩათვლით გაიმართება.